დააპატიმრეს სუსის ყოფილი ხელმძღვანელი გრიგოლ ლილუაშვილი და ვედავებითო კოლ-ცენტრებისთვის ხელის დაფარებასო, იმ კოლ-ცენტრებისთვისო, რომელიც ოპოზიციურ ტელევიზიებს აფინანსებდაო. ეხლა რა ხდება? ესე იგი, ეს ლილუაშვილი მაინც დასაჭერი ყავდათ, იმიტომ რომ რაღაცა შიგნით შიდა ბრძოლებში ვერ დაალაგდნენ და გადაწყვიტეს, რომ ბარემო ისე ვქნათო, რომ თან მედიასაც დავარტყათ. ამ მედიას ხოვლიან ხან მარჯვნიდან, ხან მარცხნიდან, რომ შეავიწრონ ფინანსურად რეკლამა არავინ მიიტანოს და ასე შემდეგ და ეხლა ბარემ აქედან მოუაროთო, ესე გადაწყვიტეს, რომ თქვათო, რომ აი ობიექტურ გამოძიებას ვაწარმოებთ, აი ჩვენიანიც კი არ დავინდეთ და შესაბამისად რასაც ვიტყვით ამ გამოძიების ფარგლებში, ყველაფერი სიმართლე იქნებაო და ეხლა უნდათ, რომ არა მხოლოდ ისე შეავიწრონ ოპოზიციური ტელევიზიები, არამედ უშუალოდ სისხლის სამართლის საქმეები აღძრან რა, ამას უმიზნებენ. და ამ ამბავში კიდე ის არის საინტერესო, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა, ესეთი ცნება ხო არსებობს. ვინმემ რამეზე აიღო? ანუ ღარიბაშვილი თუ კორუფციაში იყო ჩართული და უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციით მილიონები და ოქროს ზოდები ეწყო სახლში. პრემიერ-მინისტრ, შინაგან საქმეთა მინისტრს და რა ვიცი, მთავარ ქოთს. ამაზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა რა არის? გახარია რომ მთავარი ქოცი იყო, აქციებს თუ ისე არბევდა, რომ წამებასთან გათანაბრებულ დანაშაულებს ჩადიოდა. ამაზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა რა არის? ლილუაშვილი რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს მართავდა და უშუალოდ ვისაც ევალებოდა რა მსგავს საკითხებზე ყურადღების გამახვილება და ამ საპასუხისმგებლო პოზიციაზე ყოფნის დროს თურმე კოლ-ცენტრებში ჩართული დამნაშავეების დასჯის ნაცვლად ხელს აფარებდა თურმე და მილიონობით ქრთამს იღებდა ამაში. ამაზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა ქართული ოცნების სად არის? ისევ ოპოზიცია, ოპოზიციური ტელევიზიები, ნაცები, ანუ ისევ სხვაზე გადატანილი პასუხისმგებლობა. რამდენიმე თვეში ან რამდენიმე წელში შეიძლება გავიგოთ, რომ ირაკლი კობახიძეს რეები უქნია, მამუკა მდინარაძეს რეები უქნია და ამაზე არავინ არ არის კაცო პასუხისმგებელი. ისევ დასავლეთი, ისევ ოპოზიციური მედია, ისევ ეს პროტესტში ჩართული ხალხი და ასე შემდეგ. ანუ თავიანთი ვერსიები რაც შემოგთავაზებს, ამ თავიანთი ვერსიებით არიან თვითონვე დამნაშავეები და პასუხისმგებლობა აქვთ ასაღები, მათ შორის პოლიტიკური, რომ ამ ხელა თანამდებობებზე ყავდათ ადამიანები, რომლებზეც დღეს გვეუბნებიან, რომ თურმე ფულს აკეთებდნენ მილიონებს და დანაშაულებს აფარებდნენ ხელს. მაგრამ ამის მერე გვენდეთო კიდევ კაცო ჩვენო და ობიექტურები ვართო კიდე იძახიან.